таეთა შეკويرის ინტერვიუ ხატია მოისტრაფიშულთან და დღეს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან საშინა პოლიტიკასთან დაკავშირებულ საკითხებს ზე ვისაუბრებთ. სტუდიაში უკვე იმყოფება ჩვენი სტუმარი კონსერვატიული პორტალი საქართველოს უპირველეს საქართველოს უპირველეს ყოვლისა დამფუძნებელი ვახტანგ შახარაშვილი. დიდი მადლობა ბატონო. მადლობა თქვენ მოწვევისთვის, ქალბატონო. მისმენელებს. მიუხედავად საახალწო დღეებისა, პოლიტიკოსებო მაინც გაგანებევრეს ა გვი აღარაფერი გვიკويرს მაგრამ მაინც ძალიან ძიმე და რთული საკითხებით პირველ რიგში ალბათ მაინც უნდა დავიწყოთ რუსეთ უკრაინის ომთან დაკავშირებით მიმდინარე პრობლემებით, რომელიც საქართველოსაც აისახება და ეს გახლავთ ჩვენი როგორც საშინაო, ასევე საგარეო პოლიტიკის ალბათ მთავარი საკითხი და თემა, რომელიც ა საზომითაც კი რა ம்சახურებოდა ეს განცხადება რატომ მოხდა გრიფიცაიდუმლო ინფორმაციის სატელევიზიო ეთერებიდან გაჟღერება ალბათ თუ ეს საკითხი მნიშვნელოვანი იყო შინაარსობრივად შესაძლებელი იყო ამ საკითხის თქუათ გულოარებში და инструктурებში ганхило, რომელიც თქვაт, უფლებამოსილი იყო ამ საკითხის გადაწყვეტისა, მაგრამ არა მუხდა ისე, როგორც მუხდა, მუხდა სატელევიზიო ეთერით, а растан гогсакма. ნამკითხვაზე პასუხის გასაცემთ ალბათ კიდევ ერთხელ უნდა განმეორდეს და ცოტა უფრო ლიცურატში დავინახოთ ყველაფერი, რომ 2022 წლის 24 თებერვიდან მას შემდეგ რაც რუსეთი უკრაინაში შეიჭრა და ეს უმძიმესი კონფლიქტი დაიწყო ამოქმედა პარალელურ რეჟიმში ამოქმედა საქართველოს ომში ჩართვის გეგმაც რომელიც დღემდე, აგერ უკვე 1 წელს თავზე არ შეცვილა მართალია მადლობა მერეთ საქართველოს ხელისუფლებისა და საზოგადოების ესე თქვა ძალისხმევით გონივრული მშვიდობის პოლიტიკის შედეგად მოახერხა და ამ გეგმის სხვადასხვა пазები განეიტრალა, მაგრამ გეგმა და მიზანი არ იცლება, შესაბამისად კასიანოვის განცხადებაც ძალიან ძიმე განცხადებაა. უნდა დავინახოთ ამ კონტექსტში და ამას შესაძლოა კონდეს ორი განზომილება, ერთი თავი, რა თქმა უნდა, კორ ამოცანა არის საქართველოს ომში ჩართვა და ამასთან ერთად გუშინ, ესე ვთქო, ახალი ახალი პრიზმიდან დაგვანახა იესტოტელბერგის განცხადებამ, მათ შორის კასიანოვის განცხადებაც და გამოიკვეთა კავშირი ამ პოზიციას შორის იესტოტელბერგმა გუშინ დადასტურა, რომ დასავლეთის ქვეყნები, ნატოს წევრი ქვეყნები განიცდიან შეიარაღების ძალიან სერიოზულ შეიარაღების, მარაგების სერიოზულ კრიზისს. ngarda sva tipis krizis politikuri ekonomikuri krizisebisa europis gveqnebi ganitsian shei aragebis natilshi serioz ulkrizisats shesabamisat sajirua ragatsa esu tvakat svaqaruebis mozebnats da gadatsqutes rom sakartvelos motkhovon gasu tzlepshi da dziritadat es xteboda tsina khelisuflebis pirobebshi shesqiduli gadatsemuli to ar vic gzashi dakarguli ან შეიძლება რაგების უკან დაბრუნება მე ამ ყველაფერმა გამახსენა 2012 წელს ამერიკის გამოცემა ამერიკის ხმის მიერ დაბეჭდილი სტატია სადაც საუბარია იმასთან დაკავშირებით რომ იმჟამინდელი ხელისუფლება ომის პერიოდში 2008 წელს ომის პერიოდში დაინტერესებული იყო ხელიშეწყო სენატის და სხვა ბაზების гаკურდვისთვის, რადგან როგორც ვიცით, ომი ყველაფერს ჩამოწერს, შესაბამისად მათ სურდათ, რომ ეს ბაზები გაძარცულიყო რუსების მიერ, რათა ის გაფუჭებული უხარის ხო, ვადაგასული თუ სხვა ტიპის შეიარაღება და ამუნიცია, ესე ვთქვათ, გამოიცხადებინათ, რომ თითქოს ეს ყველაფერი რუსეთმა წაიღო, სინამდვილეში კი არსებობს ფრჩიცულებების კითხვებიც ეს ჯერ კიდევ 2010 წელს ამერიკაში ჩატარებულმა გამოძიებამ აჩვენა, რომ საქართველო ირანის ვაჭრობის ძალიან სერიოზულ კორუფციულ სკანდალში იყო გარეული. შესაბამისად, აი ეს ყველაფერი ertobliobashi, Kraus in Logikur Jačs, რომ თუ სადმე უნდა ეძებონ, ესე ვთქვა, ეს ირანი თუ ამირანის სკვალი, თუ ის უნდა მოთხოვონ უკრაინელებმაც ასევე ანუ მათმა ბოსებმაც ამერიკაში იარაღი თუ ფული ეს არის ნაცნობი მოძრაობა და მისი მართველები სააკაშვილ-კეზერაშვილის თუ სხვა ლიდერების სახით, რომელთაც დღეს მათ მოკავშირეებად და დასადენად გვევლინებიან საქართველოსში. ნებისმიერ შემთხვევაში ამ განცხადებამ გამოიწვია დასაბამი ისა სხვა ბევრ განცხადებას მათ შორის იმ განცხადებასrazets იმ ინფორმა აზრსrazets თქვენ ახსაუბრობთ ანუ პოლიტიკურ სპექტრში გამოიწვია აბსოლუტურად გასცხოვებული შეფასებები მართო პარტიაში ოპოზიციურ პარტიებში თქვენი პოზიციად თლიანობაში rasemсахურება გასაგებია ომში chartus დიდი სურვილი აქვთ ამავე დროს ხდება შიდა დაპირისპირების პოლარიზაციის კიდევ უფრო გაღრმავება ამ ყოლაფრით. როგორ ფიქრობთ, აი რა არის ამის თავარი მიზანი? კი, ორი ინსტრუმენტია ამ შემთხვევაში, როგორც ვახსენეთ, გეგმის თავარი საბოლოო დანიშნულების ადგილი არის აა საქართველოს омში ჩარტვა. დიახ. შესაბამისად, ისინი ამ ამოცანას ვერ ასრულებენ არსებული ხელისუფლების პირობებში. амиტომоучилебелия ხელისუფლების ძვლება ეგრესწოდებული რეჟიმ ჩეიンジ რისთვისაც არსებობს რამდენიმე ინსტრუმენტი მინიმუმ პოლარიზაციის დაღმავება ეს არის ხდია ეს არის პარალელურად ბიძინა ივანიშვილის დასუსტება სხვადასხვა და შეტევა მასზე სანქცირება და ეს არის სააკაშვილის პასუხისგებლობიდან განთავისუფლება ეს ორი მიმართულება ესე ვთქვათ პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს, მათ შორის არის პირდაპირი კორელაცია და კავშირი. და ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ არჩევნ, არა, არც არჩეულო გზით, არა დემოკრატიული გზით, არამედ ძალისმიერი მეთოდებით მოხდეს საქართველოს ხელისუფლების შეცვლა. ძალიან სამწუხაროა, რომ ამ Gegmebze მუშაობა პირდაპირ საქართველოსი მიმდინარეობს. ნუ ერთია, რომ მათ ყავთ ძალიან ბევრი აგენტურულიクセლი, ძალიან დიდი აგენტურულიクセლი, მაგრამ ამასთან ერთად, საქართველოსში ძალიან მარტივად ახერხებიან შემოსვლას, ისეთი ადამიანები, მაგალითად, როგორიც არის ბენ ჰოჯესი, თქვენიც ისეთ გუში გაიმართა. ნუ ის მოწოლია. გუში გაიმართა. ეგრეთ წოდებული ბჭალებში კონფერენცია, რომელსაც მე ვერ უწოდებდი ამას რა, ტიპის განხილვას, მსჯელობას, პანელს, კონფერენციას, ეს არის პირდაპირ ა საქართველოს არევის სცენaris შემუშავება რომელიც ხდება რომელიც ხდება ღიად და ეს იფუთება რაღაცა გარკვეული კონფიდენციები თუ ეჯოების საფარქვეშ თუმცა ეს არ არის თალკეული განცხადება და თქვა რაღაც ისით გამურჩეული ცივი გან ანუ რთული განცხადება იყო თავიშია ისეთ მაგრამ გავსი ტიპის განცხადებები ჩვენ გვესმის ჩვენი დაახლოებული პარტნიორების ნაწილისგან ა ам შემთხვევაში ძალიან გაყोपილია აზრი პოლიტიკოსებს შორის აქ რა ფენომენთა გვქსაქ ხადია მათი ბევრი მექანიზმი ბევრი მანქანა მუშაობს მას შემდეგ რაც ვთქვათ ძინახაზე გარკვეული პერიოდის განმავლობაში ერთ კონკრეტულ ფაზაში იყვნენ. აქ ყველაფერი გამომდინარეობს ისე, პირდაპირ ეს მიზანი, ეს მიზანი. საკონსულოში ომის გამო და ეს მიზანი უცვლელი არის. ეს მიზანი კიდევ უფრო მათთვის, გულისხმობ ჩვენ დაუძინებელ მეგობრებს, რომლაც დასავლეთ პარტნიორებს უწოდებთ ხოლმე, მათთვის. ნაციონალს. მათთვის განსაკუთრებით უფრო აქტუალური ხდება მას შემდეგ, რაც უკრაინაში მათი ესეკ მოჩვენებითი ბრძოლებში PR ძარმატებები იფუშება, იცით თქვენ გუშინ. ესეთი უნიშნულო ან ესე ქალაქის აღება მოხდა რუსეთის ძალების მიერ. შესაბამისად ამ ყოველ ფონზე აუცილებელი ხდება ახალი მსაცეცხლო წერტილის გაჩენა და ამისათვის ისინი განიხილავენ და არეშებიან ესე ვთქვათ საქართველოს, მათ ამუშავეს ყველა ინსტრუმენტიში და პოლიტიკური ძალები იცით რომ დისკრედიტირებულია და ისინი ვერ ახერხებენ ვერც კучის პროცესების მართვას ვერც არჩევნებში გამარჯვებას შემდეგ გადააინაცვლეს ძინა ხაზი წამოწეს მედიის ბჭოლებში მედიის წარმომადგენლები რომლებსაც არანაირი საერთო სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება არ გააჩნიათ ისინიც ასევე არიან ინსტრუმენტები შემდეგ მათი წარმომადგენლებོས་ შემდეგ ძინა პლანზე წარმოვიდნენ ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციები და თუ კი ვინმე 1 დოლარიც კი ამ წლების განმავლობაში მიუღია ჩვენი დასავლელი პარტნიორებისგან, მათ მოთხოვეს, გააქტიურება მათ მოთხოვეს, ціნა ხაზი და ціნა პლანზე გამოწევა იმისათვის, რომ საკუთარი biznes-ის ისრულლეში მოეყვანათ. ეს ყველაფერი чайпуша. ეხლა უკვე პირდაპირ ціნა ხაზი გამოვიდნენ, ნახეთ თქვენ ბროუდერი, ნახეთ თქვენ ბენჰოჯესი. яша дамианები ვინც იგივე ბენხოჯეში რომელიც მთელი ამ 1 წრის განმავლობაში არ ერთხელ საკუთარ განცხადებებში კაფიოთ ნათლად ყოველგვარი დიპლომატიური შეფერხების გარეშე ну амбобда да მიуთითებდა საქართველოს רוםში chartvis <muchos> ауצლებლობაზე. და ის არის ერთ-ერთი ასახნადებებს ხობიც ავრცელებდნენ, бато бато, данნიშновани асе дростучвом кыдаут а საერთო suratchi, rigor ibzuean konkretuli zalebi, romnatsat aktsakutari miznebi da shedegi mati miznebis <muchos> gankhortselebe shemtkhovshe ikneba албыт умзимеси ჩვენი კოლეგა умзиმესი და ხო ნевроცი ხო ტრაგიკული ასე ჩემთხვევაში თუ ჩვენ ამ ყველაფერს შევხედოთ მე გულისთვის პოლიტიკოსებს კენ გული შეგთ. აა ხო არ შეიძლება სხვა გზების მოძებნა იგივე რაღაცნაირი დეპოლარიზაცია უკვე ისეთი გაწوتيლი სიტყვა გახდა და გასაგები ყველა მხრიდან რომ ამის მიღწევა ძალიან რთული იქნება საქართულოში და პრაქტიკულად დღე შეუძლებელი მაგრამ ამოცანა თუ კი ამ ქვეყნის კეთილდღეობა ხო შეიძლება რაღაცნაირად მოხდეს ამ საKITQის ირგვლივ კონსტრუირება და კი მაგრამ შეიძლება იქნება სამხრები რა თქმა უნდა ვერ იქნება თავხელი აა იმ ფონზე შესაძლოა ну вот деклариრებულად деполяриზაციაზე ლაპარაკობენ პოლიტიკოსები და ეს რაღაც ყადაღებული 12 პუნქტიან გეგმაშიც და დავალებაშიც იყო ერთ-ერთი პუნქტი მოიხსენებათ ეხლა დეპოლარიზაციაზე ლაპარაკობდნენ და ამასთან ერთად არასრულებდე საზოგადოების შეურაცხყოფას ჩვენი პატრიარქის რომელსაც 90 წელი შეგუსრულდა სურამოდენ იმედგრი წინ მის შეურაცხყოფას ჩვენ ეკლესიაზე თავდასხმას რომელიერთი გავიხსენო თქოთ გივით არ გამაძის განცხადება იქნება ყველაზე თვალსაჩინო. მაგალითი ამისა თუ სხვა ძალიან ბევრი ასეთი ტიპის განცხადება შეტევა მუდმივად სახელმწიფო ინსტიტუტებს ზე შეტევა ყველა იმ ფუნდამენტურ ღირებულებაზე დაშენებულია ჩვენი ქვეყანა. ასეთ კონტექსტ ასეთ სიტუაციაში რა თქმა უნდა ზედმეტია ახალ სტატუსზე. კი ბატონო მე მოყვი სამაზრში და დეპოლარიზაცია არ არსებობს ვაპატ დაასრულებას კარტულ საზოგადოებაში მე როგორც ერთი წარმომადგენელი ვამბობ ამას და ჩემს სიტყვებს დაადასტურებს ის რომ ქართული საზოგადოებისა და საქართველოს ხელისუფლების კავშირი მა ურთიერთ anlaşმობამ რაც ვიტყვირო შეიძლება ითქვას უახლეს ისტორიაში უპრეცედენტოა გამომდინარე იქიდან რომ მ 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 გამოიყენო სამისათვის, მათ შორის, რადგან ლაპარაკობდი და მინდოდა მივსულიყავი ამ აზრით, რომ უნდა აიგეკეთოს ერთხელ და სამუდამოდ საქართველოსი ტრულად განწყობილი პირების ეს დაუგორებლად ჩემოსვას. საქართველოს სამართალი იცნობს ისეთ მიდგომას, რასაც ქვია პერსონა ნოგრატად გამოცხადება. შესაბამისად, ასეთი პირები ევროპარლამენტარები იქნებიან ის ყოფილი პოლიტიკოსები თუ სამხედრო ძალების წარმომადგენლები მათ წინაამდე ეს საרתაშორისო სამართლის ბერკეტი უნდა გამოვიყენოთ ჩვენი და ასე საרתაშორისო კანონმდებლობასთან შესაბამისობაში ნორმებით იმისათვის რომ ეს აკვეთოთ, იმიტომ რომ საרתაშორისო სამართალში ამ ყოფი სახელმწიფო უნდა დადგეს გულომდე და სრულყოფილი მოწოდება მოწოდებების დონეზე ალბათ თული მოწოდების სიმაღლეზე და ის გავიხსენოთ ის კონფერენცია რომ აკერმანის ჩატარებული რაც განსვენებული ადამიანის იმპერიოჩი განსაკუთრებით ბაქურიანში ერთ-ერთ სასტუმროში შედგა პირდაპირ რევოლუციური გეგმის განხილვა და პარადოქსია ჩვენს მიწაზე ჩვენივე ტერიტორიაზე ხდება ასეთი ტიპის შეკრებების ორგანიზება და საქართველოდან თბილისიდან თუ ბაქურიანიდან თუ ბათუმიდან усколько они с мокакеби с какой-то агентурастан этот romatsat საქართველოს паспоર્დები და კარტულიები რომ ყველგან ხდებოდა და ამისთვის არსებობს შედარებითი სტრუქტურები რომელთ ეს უნდა ერთხელ და სამუდამოდ აღიყვეთოს ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება კიდევ ერთი გადადგმული ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების დასაცავად მე ვფიქრობ ეს არის ეროვნული უსაფრთხოების საკითხი და იმის параллеლურად რომ ჩვენ თვალყურს ვაдэვნებთ პრაგმატულ პოლიტიკას საერთო პოსხვიდან ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეიმჩნევს ნაწილი კი ბატონ თუმცა თქვენ მიგაჩნიათ რომ დაავშოთ პერსონალ ნოგრატად გამოცხადება ამ საკითხს რაღაცნაირად დაალაგებს აი ეს გასაგებია არის თუ არა ფიქრობთ რომ იგივე ხელი პრობლემის გადაჭრის მაგრამ ხო არ ფიქრობთ რომ იგივე ხელისუფლების პასუხისმგებლობა მიუხედავათ აი ესეთი რთული განცხადებების რთული ჭარლებში ვამბობ реальнот сменელს არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო და სხვა სიტყვა არ მოვიხმარო, მაგრამ ამ შემთხვევაში მაინც ძალიან მაგალია ხელისუფლების პასუხისმგებლობა და ხელისუფლების როლი რაღაცნაირად სიტუაციის განმუხტვისკენ და თუნდაც იმ 12 პუნქტის შეშრულების გზაზეც რაც ასევე მნიშვნელოვანია საქართველოს მოკავშირეებისტვის სტატუსთან ერთად არ ვიცი მეთახვები თუ არა მაგრამ დაგეთახმებით ნება მომეცით თუ დაგეთახმებით იბათო ის კენინება რა თქმა უნდა ყოველთაავის აზრი აქვს თავშივე ეს 12 პუნქ ეს 12 პუნქტიანი გეგმა იყო პოლიტიკური ინსტრუმენტი ჩვენი დასავლელი დაუძინებელი მეგობრების ხელში რა თქმა უნდა მაგრამ ჩვენ ჩვენ ამ შემთხვევაში ჩვენი პოლიტიკური ინსტრუმენტი გვაგვინდა მივიღოთ სტატუსი მე ამ ხელისუფლების წევრი ამარვარ და ხელისუფლების სახელით არ ვაპარაკო ამ შემთხვევაში როგორც ეგეთ მოქალაქეებს რომელსაც პეტროსაც ხედაოს და შაუსაც და შეცდომებსაც ლაპარაკობს ქართულ მოოცმამ უნდა ითქვას რომ ყველაფერი გააკეთა 12 პუნქტიან გეგმასთან მიმართებაში მან გამოაცხადა ღია კარი და უცხო ოპოზიციას გახსნა სამშاؤ პროცესი ე შეიმუშავა არაერთი ათეულობით კანონპროექტი და ცვლილება რომელიც ამ 12 პუნქტიანი გეგმითა იყო ნაკანახევი და გამომდინარე, მაგრამ რა მივიღეთ, ხო? შუალედშივე იქ მაში როდესაც დასრულებულიც კი არისო ამ კანონპროექტებზე მუშაობა, გამოვიდნენ და თუნდაც ამერიკის ელჩმა განაცხადა რომ დეオლიგარქიზაციის შესახებ ახალი კანონი, რომელიც უკრაინაში მიღებულია მოწონებულია და მათ მიერ არის ხელმოწერილი. турმე საქართველოსი არ ვარ გან, რომელიც, э, как сказать, скорее там პრაქტიკიდან იყო გადმოტანილი და ის ვერ იმუშავებს, ვერ ჩაიწლება, э, как сказать, თუ მასი არ ჩაიწერება კონკრეტული სახელი და გვარი ბიძინა ივანიშვილი. შესაბამისად მე მოვიშველიებ ასევე პიტერ სიატროს შეფასებას, ეს გახლავთ უნგრეთის საგარეო საქმეთა министрі, რომელმაც თქვა, რომ 12 პუნქტიანი გეგმა ვერ იქნება, э, как сказать, დანახული როგორც объектурні інструменти самомовно отած გამოდინარიкна მას არ ახლავს შეფასების ობიექტური კრიტერიუმები თუ არ არსებობს შეფასების ობიექტური კრიტერიუმები მაშინ იქ ყოველთვის დარჩება სივრცე სუბიექტური პოლიტიკური სპეკულაციებისთვის და ყлау იქნება ისეთი მიდგომა როგორც ჩვენ ნახეთ სტატუსთან მიმართებაში ხო ყოლა ასპექტში წინ ხარტო უკრაინა ზეც და მლდოვაზეცო, უკეთესი მონაცემები გაქვთო, უკეთესი ქულები გაქვთო, მაგრამ მაგრამ იქ კომუნი დინარ აქვს. ქუდი რატო არ გახურავთო? რაც გადაითარგმნება, აბსოლუტურად გეთახმებით, იმაში რომ თქვენ არასრულდთ ჩვენ დავალებას, რაც გულისხმობს მეორე ფრონტის გახსნასო და ეს არის ერთმანეთთან დაკავშირებული სტატუსი მეორე ფრონტი და საქართველოს საზოგადოებას ამიტყვის ზე. ანუ ჩვენ ამბობთ რომ სტატუსი ზე მეორე ფრონტი. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, სტატუსი და ნებისმიერი ესე ვთქვათ ბერკეტი, რომელიც არის. ანუ სტატუს ჩვენ მიიღეთ მეორე ფრონტის გახსნის ანაცხად. რა თქმა უნდა. რაც დაადასტურებს უკრაინის შემთხვევაში. არანაირად არ ეკუთვნის ამ ქვეყანას რა, მაგრამ იქ ეხლა მიიმედინარია OBS და ჩვენ ჩვენი ინტერესებიც გამო უკრაინელები იძვიანო. არ ვიცი თქვენ ნახეთ თუ არა კონდოლიზა რაისის და მე 게يت스의 ოფისის მაღალჩინოსნების წერილი რომელიც واშინგტონ პოსტში გამოქვეყნდა მე შემიძლია ციტატა მოვიყვანო რაც თქვენს მსმენელს შეიძლება მარტივად გადაამოწმებს როგორც ქართულ წყაროებში ასევე დედანში واშინგტონ პოსტში 7 იანვრის გამოქვეყნებულ სტატიაში კონდოლიზა რაისი და 게يتზე ამბობენ რომ ჩვენ უკრაინის სახით ციტირებ ჩვენ უკრაინის სახით ყავს ა პარტნიორი, რომელიც მზად არის საკუთარ თავზე აიღოს ომის შედეგებზე პასუხისგებლობა, რომ მომავალში არ მოგვიწიოს ეს ჩვენ. ყველაფერი გასაგებია, ხო? ეს არის ამერიკის ესო შვიდიანუმამდე ცხადი იყო უკრაინა, კი ბატონო, ეს ცხადი იყო, ეს ფიზიკულად ნატალია ეს მრავალი წლის განმავლობაში ამ ამგეგმის შემუშავება მიმდინარეობდა, მაგრამ ნუ ამ PR ტექნოლოგიები PR ტექნოლოგიები უკრაინის უკრაინის და სხვა ქვეყნების, მათ შორის საქართველოს ხელით რუსეთთან ბრძოლისა ისე რომ ამერიკა თვითონ უშუალოდ არ მონაწილეოდეს ეს სამხედრო კონფლიქტში არამედ სხვისი ხელი, სხვისი სიცოცხლე, სხვისი ჯანმრთელობებით სხვისი ტერიტორიებით სხვისი ბავშვების, სხვისი ძოლების და სხვისი ადამიანების თ თუმცა უკრაინა იღებს ამ არჩევანს და ჩართულია ომში, ნუ გყავ მი სისრულის აწინაულს როგა შეიძლება. ჩვენ არ ვაკეთებთ. კი ბატონო, ეს ჩვენი არჩევანია და შესაძლებლად ამის გამო ვისჯებით. ვისჯებით იმ საშვალებებით, რაც მათ ხელშია, ხო სტატუსი იქნება ეს თუ რაღაცა პოლიტიკ დახმარებების შეჩერებით თუ ასე შემდეგ ასე რომ ეს რომ თქვენ იძენთ რომ ეს ნატელია და მეც ამას ვადასტურებ სამწუხაროდ პიარ ტექნოლოგიებით ძალიან დიდი ლიბერალური მედიის მუშაობით ეს ყველაფერი საზოგადოებამდე ესე თქვა ძალიან გვიან მივიდა გულისხმობ გარკვეულ ნაცელს რომელიც მოქცეული იყო ამ ლიბერალური ტრენდების ქეის სამწუხაროდ მაგრამ ეს ნაციલિც გამოდის ამ ტრენდებიდან გათავისუფდან ტრენდებიდან იმიტომ რომ ძალიან თვალსაჩინოა ეს ყველაფერი და ამის დამალვა და ამის შეფარვა და გაფერადება უკვე შეუძლებელია, ნუ ფაქტები დგება და ფაქტები ყველაზე მეტს ლაპარაკობს. ხმართალია, ლიბერალური მედია და ნაც მედია ფაქტებს არ აღიარებენ, მაგრამ ნუ ეს მოჩემულობაა და კარგი, ბატონო, აა მოგვიწევს ვისაუბროთ, იმიტომ რომ ქართული მედიის თavari თემა ყლავაც რჩება მიხეილ სააკაშვილის საკითხი. აა ластен гоксакме ану ратом ар ратом არის ის მუდმივად პირველი ньუსის საფუძველი ეს საკითხი და როგორ შეიძლება ამ საკითხის მოგვარება потомуინციხტის ის უquetows да имиту ари ньუსის я, я так вот, э-э, эксперт-журде в Ворсткаше, первый номер и договор подписать. Номер в Ворсткаше гаформоებული ხელშეკრულებას მეტყөлებს, შესაძს ამერიკულო PR კომპანიამ აიღო valdebuleba სააკაშვილის ხემის პოზიციონირებასთან დაკავშირებით, როგორც Dasalur Media-ში, საქართველოში. НаtextColor-ის იყო в нишевании сакитхьес და ერთ-ერთი товарის сакитхье მ მე მაინტერესებს. ეს ხელოვნურად. კი ბატონო, ესაა ხელოვნურად. იმიტომ, რომ სააკაშვილი არის. ვის ინტერესებშია ეს საკითხი იყოს მუდმივად აქტუალური? და როგორ ხედავთ ამ პრობლემის გადაწყვეტას? პრობლემის გადაწყვეტას ხედავ იმაში, რომ სააკაშვილი უნდა გადაბძანდეს აა ინტენსიური დაწესებულებაში და არ უნდა იყოს ვივამედის ხუთარსკლავიან პალატაში. რეალურად გუშინ მე არ დავიბრალებ ჩემ ჩემმა социოლოგისელში ჩემო მეგობარმა ძალიან კარგ მომხალალქმა კაცმა დაწერა რომ სააკაშვილი გოდიშვით ხომ სვენალთან кайფობს სასჯელს კი მიუამედის მედპერსონალი იხティსო ეს ნახეთ ჩვენ კადრებითაც მედპერსონალთან დაკავშირებით გუშინ ძალიან უცნაური განცხადება გააკეთა ადვოკატმა და ადვოკატმა დირექტორმა ილაპარაკა მასთან დაკავშირებით მიდის მორალური შეტევაც და ფსიქოლოგიური და მიდის მინდა პირდაპირ სააკაშვილის ხრიდან, არ ვიცი ნიუტების როლა და შეураწყოფა და გინება და არ ვიცით კიდე სადამდე მიდის ეს ყველაფერი რაც ჩვენ კადრებში ვუერ ნახეთ. ისინი ადგენენ რაღაც გარკვეულ ისებს, დასახურეთ და დასახურეთ ისებს ადგენენ და ადამიანებს ექთნებს, ექიმებს, რომლებიც მიუხედავად იმისა რომ შე バスულაც არ შეამოვნებდეთ ეს ყველაფერი, მათ პროფესიულადებულებას უმაღლეს დონეზე ასრულებენ და სააკაშვილსაც კი რომელსაც შესაძლოა არ ვიცი მათი ოჯახების მიმართ ის ხლიმართებდეს და ან დაკავებული ყავდა ან ხონება კონდეს ჩામრთმეულია ან რა ვიცი შვილი მოკვლია არ გამოურჩხო მეტორა ასეთი ათასობით ოჯახი იყო საქართველოსში და შესაძლოა ამ ეკნებთან თუ ეკიმებთან მიმართებაშიც იგივე სურათი გვაქვს ეს ადამიანები მას კურნალობენ მას უვლიან და რას იღებენ ხო საპასუხო ჩეურა წcofას ნივთების სროლას ფიზიკურ თავდასხმებს შესაძამისიათ ეს კაცი უნდა გადაიყვანონ ეს სამის დაწესებულებაში და არა ვიომედის 500 კლავიან ჯويرადღირებულ კლინიკაში. ეს ერთი მეორე ყველამუნ და იchodეს. პრეზიდენტი იქნება ეს ჩვენი ქვეყნის ის 562 ქალი, რატო გამოორჩიეს ქალები არ ვიცი, მაგრამ ნახავთთ ალბათ ცხელ მოწერები რო შეგროდა 150-მდე ოფილი მაგალჩინოსანი დიპლომატი, ყველამ ყველამუნ და იchodეს. ვინ სააკაშვილის პასუხისგებლობიდან გაქცევის სცენარში მონაწილეობს და ამ პროცესში მონაწილეობს ამას არანაირი ჰუმანური და ჰუმანიტარული საფუძველი არ აქვს არამედ ამას აქვს ერთადერთი საფუძველი ჩვენი ქვეყნის destabilization. იმიტომ სააკაშვილის პასუხისგებლობიდან გათავისუფლება არის ჩვენი სახელმწიფოებრიობის სახელმწიფოებრიობის შეურაცხყოფა. womanowi gamzadebuli gaubedurebuli adamianis trilobaze marilis daqra rats zalian seriozulu protsesebs gamoijobs kwaqanashi da amis prevenciishtvis chuen tslis mijuros aktsias gaumarthe khelisuflebis vasufugebulobaze i beton khelisuflebis pasufugebulobaze razgvetqit aytu undas kveni tkmit khutvarskovean vivometchia is motevsebuli masdan დაឧបკოლებლოთ შედის ნახველი და ეს უკავკლდება თөөების განმავლობაში და ну ბუნებრივია მედია ამით ინტერესდება, ამაში გასაკვირი არაფერი არ არის და მინდა გითხრათ, რომ დაუფინანსებლათაც მედია ამაზე მუშაობს. იმიტომ რომ ну, იმიტომ რომ ეს მაინცა ინტერესოა საკითხი, icit რაც ხდება ეგ მუდმივად. ხელისუფლების პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში რა არის? მხილისუფლებამ აირჩია გზა რომ თქვათ არ დაეტოვებინა რაღაცა სპეკულაციებისთვის სივცე და წაყვა ამ სცენას რომელიც დაიწყო მისი დაკავების დღიდანვე ძრუში მსილობის შემდეგ არ მოეწონა დანის რესპუბლიკური საავადმყოფო ციხე შემდეგ არ მოეწონა გორის ჰოსპიტალი შემდეგ არ მოეწონა ვიომედი ახლა უკვე თავისუფლებას ვითხოვს ხო მე არა ვთქვა ნიშნის მოგებით არ ვამბობ ამას თავში წერდი ვამბობდი ამას რომ დღეს ვთქვათ სააკაშვილის ამ თხოვნებში აყოლა და მისი კაპრიზების შესრულება მიგვიყვანს იქამდე რომ ბოლოს მოგთხოვენ გათავისუფლებას და ზუსტად ასე მოხდა ხო ერთ დაიწყო ანაცალ მაშინ გორის კლინიკაში გადაყვანის მოთხოვნით შემდეგ კერძო კლინიკაში გადაყვანის მოთხოვნით ეხლა ის ყველას გვახსოვს, თორემ ამას გეკითხებოდი. იმის, რა ქვია, ევროპის დედაქალაქების კლინიკებში და საბოლოო ჯამში მიდის მის გათავისუფლებამდე, ხო? ასე რომ აქ მე ვფიქრობ, შეიძლება მოიყო თავდაპირველ დაშვებული და ეს ყველაფერი ყულფი იყო, რომელიც ეტაპობრივად იყレბოდა ჩვენი ხელისუფლების ისერზე. ას ნამდვილად არ არის სასამონო ამაში შეფასებით აღგობ, მაგრამ, ну, ეს гзаирчია, вфельсუფლებამ, გარკვეულწილად, мати გადმოსახედიდან და мати призმიდან შესაძლოა სწორი გზა იყო, მაგრამ ჩვენ, в თქვაт, эмоционаურ наყილშიც, უფრო მეც ვითხოვდით და უფრო კაპიონებიჯებს ვითხოვდით და მკაცრებიჯებს мати მხრიდან ვიდრე ვიხილეთ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. гебе denn эхэ радче ехэба асеве хмаურიан сакитс эсეც гавиарот никомелис чанаწერს гули схоф რომელიც სოციალურ კსელებედ გავწел და კონტუს რამდენად საინტერესო იყო ეს ყველაფერი არ მინდა ისე გავომივიდეს მაგრამ ნამდვილად ვისთვის გავწел და მოდით აი შევაფასოთ სიტუაცია რა აუდიტორიასთვის არის? ეს ოჯახური კონფლიქტია და არ მინდა ოჯახურ კონფლიქტებში ჩარევა მართალი გითხრათ იმით. კი ბატონო. კი ბატონო და დღეს რო ემიჯნებიან მელია და იქ ბაჩოდოლიძე და სხვაი მეთოდებს ასეთი მეთოდებით ძვლას ეხლა ნაციონალურ მოძრაობასში იყო ვანო მერაბიშულთან ერთადა თან ვანო მერაბიშულს აკრიტიკებდნენ ჩემთვის გასაგები გასაგები კი ბატონო და ბოლო შეკითხვა კანცხადებები ამის შესახેп კეთდება, სხვადასხვა პოლიტიკური ძალები აკეთებენ, მაგრამ ბოლოსაც მოვისმინოთ. აა, რას ფიქრობთ კოალიციურ თავორობაზე? ოპოზიციი ძლიერ натиლი თქვის რომ ეს იქნება ყველაზე რეალური და კარგი გამოსავალი. ნაკლებო თავოריה ნაკლებს ვფიქრობ მართალი გითხათ ამაზე, იმიტომ რომ უყურებ რომ ჩვენ ჩვენი ქვეყნის თავზე მრუბლები იყريبება, ესე ვთქვა და თავარი сейнари мუშაობს мუშაობს ახალი ენერგიით ახალი შემართებით ახალი აქტორებით მათ შორის და მიემindინარებს ძალიან დიდი ზეწოლა ჩვენ ქვეყანაზე შესაბამისად ჩვენთვის თავარი ამოცანა რო 2024 წლის არჩევნებამდე მშვიდობით მივიდეთ და შემდეგ უკვე მეორე და მეათე ხარისხოვანია იქ კოალიციური თავარია იქნება თუ კואლიციის მთავრობა. ანუ ეხლა ჩვენ პოლიტიკოსების თქვენი თavari დანიშნულებაა რომ გარეფაქტორების მაქსიმალურად განეიტრალებათ. არჩევნები ახლა დღეს ვიმსჯელოთ თქვათ კოალიციური იქნება თუ ერთპარტიული იქნება თუ როგორ იქნება, როცა ჯერი გამო და მისასვლელები ვართ. კი ბატონო. არ იქნება მშვიდობა, არც არჩევნები იქნება, არც კოალიციური მთავრობა იქნება და არ არაკოალიციური, ასე რომ თavariა 24-ში მშვიდობით მივიდეთ და. დიახ. დო სისტემა ისეთი არის ამ ეტაპზე თუ არაფერი შეიცვალა რომ ალბათ თული იქნება ერთპარტიული ხელისუფლების ჩამოყალიბება თავარია პარტნიორი და კოალიციურ ხელისუფლებაში არამტრული ძალები შევიდნენ და არა ისეთი ძალები რომლებიც ვთქვათ პირდაპირ ხელსაწერენ ქვეყნის არევაზე, ნაციონალური მოძრაობა და მათი სატელიტები რომლებიცაც განსხვავებული მარტო ლოგო და ფერი აქვს სხვა ყოველაფრით ნაციონალური მოძრაობის ფილოსოფიაში ზიან საქართველო ჩვენ როგორი ამოიცورا უნდა დავაშროოთ საუბარი საქართველოს უპირველეს ყოვლისა კონსერვატიული პორტალის დამფუძნებელი ვახტანგ შახარაშვილი გახდა დღეს ჩვენი სტუმარი ჩვენ მომავალ პარასკევს შეხვდებით ნახვამდის მადლობა